შემოდგომა კლასიკური მუსიკის მოყვარულებისთვის ტრადიციულად საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალ შემოდგომის თბილისით იწყება, რომელიც წელს 15 სექტემბრიდან 17 ოქტომბრის ჩათვლით გამართება. ჯანსუღ კახიძის სახელობის თბილისის მუსიკალურ-კულტურულ ცენტრში რიგით 27 საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის რიგით პირველ დღეს ალფრედ შნიტკეს კონცერტი თბილისის სიმფონიურმა ორკესტრმა მაესტრო ვახტანგ კახიძის დირიჟორობით და სახელგანთქმულმა სოლისტებმა ma altistma Georgi Kovalevma da chelistma Georgi Kharadzem daukres. Emotsia sauketeso, imetom ro imden khas vemzadebit khome festivalistus ro ise vart khome mzat ro ertisuli gvakro daiqos da ai daiqos dges. Daiqo am aratchovlebrevi shesrulebit Georgi Kovalovits romomat sheasrula saltsari nazarmoebis shnitkes kontserti altisa da orkestristus. Tsqinvale shesruleba ego na gitsrat da amtu zalyan აღელვებული და კმაყოფილება. I'm playing in Tbilisi. ჩემთვის თბილისში დაკვრა ყოველთვის ბევრგრძნობასთან არის დაკავშირებული. მე აქ დავიბადე, ამიტომაც ქართულ მსმენელთან შეხვედრა მნიშვნელოვანია. როცა სცენაზე დგახარ, მათ ენერგიას ბოლომდე გრძნობ. მე ძალიან გახარებული ვარ ჩამოვედი საქართველოში. ფესტივალის გახსნის კონცერტზე რომ დამპატრიჟა დიდი ბატონო ბატონი ვახტანგ კახიძეს დიდი მადლობა უხდი. ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნებას მივიღებ. დვორჟაკის დაკვრა ჩემთვის ერთ-ერთი საუკეთესო და ულამაზესი კონცერტია. ფესტივალი შემოდგომის თბილისი, რომელიც 1993 წელს ჯანსუღ კახიძის თბილისის მუსიკალურ-კულტურული ცენტრის თბილისის სიმფონიური ორკესტრისა და ქალაქ თბილისის მერიის მიერ დაფუძნდა, მიზნად ისახავს საქართველოში მსოფლიო მუსიკალური კულტურის სხვადასხვა ჟანრების პროპაგანდასა და პოპულარიზაციას, განსაკუთრებით კი სიმფონიური მუსიკის პოპულარიზაციას და თბილისის სიმფონიური ორკესტრის შემოქმედების წარმოჩენას. წელს კი ეს უკანასკნელი სხვადასხვა ჟანრის მოყვარულ მსმენელს გაერთიანებს და მათ 11 კონცერტს შესთავაზებს.